მოყვარებელმა ძალიან კარგად იცის, ვინ უნდა შემოგვერთდეს. სოფია ბზეკალავა არის ჩვენთან ერთად. უკვე პირველ მოგესალმებით, მოგესალმებით. შაბათკვირის პირველ გადაცემაში. როგორი განწყობა გაქვს და ფანტასტიკური. მოგვიყევი, ცოტა მოგვიყევი. ჩვენც მოგიყვებით. ცოტა განწყობის შესახებ. როგორ გაატარე? მოგიყვებით, ძალიან კარგად გავატარე ეს შაბათ. ზაფხული ფანტასტიკურად არის ჩვეულებრივად და კიდე უფრო მეტად დავრწმუნდი, ძალიან ისე აქტიური ზაფხული მქონდა ბევრი გადაადგილებებით და კიდე უფრო მეტად დავრწმუნდი იმაში, რომ პირველ რიგში როგორ ირთგული მაყურებელი ყავს და როგორ თავისიანად გვთვლიან ჩვენ, იმიტომ რომ აი ყველა ოჯახის წევრებს ყველა ნაბიჯზე ვაწყდებოდი, დაწყებული ესე ვთქვათ ჩვეულებრივ საქართველოს გადაადგილებით და სრულებული ჰაერში ფრენის დროს მე დაგითხრათ ყველა ნაბიჯზე ვაწყდებოდი, აი კომუნიკაციის სურვილს, სიყვარულს გამოყატავდნენ, მოკითხვებს გვიგზავნიდნენ მოკლედ და ძალიან ძალიან დიდი მადლობა ჩვენს ერთგულ მაყურებელს ნამდვილად და სიყვარულისთვის ნამდვილად პირველში ამით უნდა დავიწყო. აუცილებლად მინდა მოვიკითხოთ ჩვენი ემიგრანტები მათი მხრიდან კიდევ ცალკე ესე ვთქვა თემა, რომ ძალიან აქტიური კომუნიკაცია მაქვს მასთან და ისინი კიდევ უფრო მეტად ესე ვთქვა ერთ-ერთი მთავარი არმიაა შეიძლება ესე იყოს ჩვენი არხის ესე ვთქვა გულანთებული გულშემატკივარი. ზოგადად საქართველოსი წოდაშია. საქართველოსი და რა განსაკუთრებულად. ამიტომ მინდა რომ სათავეთ მოვიკითხო ყველა ის ადამიანი, ვინც ჩვენი ქვეყნის გარეთ არის და ვინც აი გულის ფანცქალით ადევნებს თვალს აიხანდელ პერიოდს, ვის არ აინტერესებს მოდი ეს კეთოთ, მაგრამ ემიგრანტები განსაკუთრებული ეს თქვა მოლოდინით ადევნებენ თვალს აიხანდელ პერიოდს და ძალიან მნიშვნელოვან ეტაპზე შევდივართ მართლა. ნამდვილად ეს არ არის მხოლოდ ჩვეულებრივი ადამიანის პოზიციიდან რომ უყურებთ, პლანეტარული განლაგების მიხედვითაც თუ კი ვიმსჯელებთ, იწყება ძალიან მნიშვნელოვანი პერიოდი. და ეს თვე, სექტემბერი, იქნება ფაქტობრივად თავარი პორტალი და აქვე და დაიწყო იმით რომ შეცი საყვარელი დაბნელების კორიდორი იწყება. მუშინ შაბანს რო ეძახი რა ხარ ვიცი. მუშინ წუმსაუბროთ ხო ჩერსმე და შენ ხო ზუსტად ამაზე. დაბნელების კორიდორი. რომ მე ვერა ვერ დავიმახსოვრე რას ნიშნავს ეს დაბნელების კორიდორი, ამას ვიხსენებდით. კიდევ ერთხელ რა თქვა და ორი სიტყვა დახსნი. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპი, რომელიც აქტივებს ძალიან ხანგრძლივ პერიოდიან პროცესებს და ციკლი იწყება ფაქტობრივად და თან არ უნდა დაგვავიწყოს რომ ეხა სექტემბერში რაც ხდება, ჩვენ ეს 18 სექტემბერს გვექნება ეს პირველი წერტილი, შემდგომის კორიდორი იხსნება, ეს აბსოლუტურად სხვა ენერგიებზე გადაიყვანს სამყაროს და ადამიანებს და ეს არის კოლექტიური ენერგია. ეს უკვე არ არის მხოლოდ ერთ და ორ ადამიანს არ შეეხება, ეს არის ძალიან გლობალური მოვლენები და ეს მოვლენები ერთ მუშტად შეკრავს ძალიან დიდ ოდენობას ადამიანების. იმიტომ რომ 18 სექტემბერს, სექტემბრის პროგრამას ვაკეთებ ხოლმე დღეს, ჩვენ გვალოდება პირველი წერტილი, იხსნება დაბნელების კორიდორი, თევზების ზოდიაქოს ნიშანში, ეს არის ზოდიაქოს ბოლო ნიშანი და ყველაზე ღრმა არის პირდაპირ გადაკვეთ, იმიტომ რომ თევზების ნიშანში გაერთიანებულია ზოდიაქოს დანარჩენი 11 ნიშნის რაღაც ესე ვთქვათ ნაწილაკები და ის ხურავს ზოდიაქოს 12-ს პლუს ამას, ეს არის დიდი ძალიან დიდი მნიშვნელოვანი ეტაპი საგვარეულო ეგრეგორების ყველა ნეგატიური პროგრამების ესე ვთქვათ გადაფასების დახურვის, ამიტომ ძალიან ძალიან მნიშვნელოვან პერიოდს ვიწყებთ. ეს პერიოდი არ არის მარტივი, მოდი პირდაპირ გეტყვით, იმიტომ რომ თევზები ასევე ასოცირდება ესე ვთქვათ კოლექტიურ ენერგიებთან ასოცირდება, თუმცა ეს ყველაფერი ასევე ასოცირდება რწმენასთან და ამასთან ერთად გარკვეულ შიშებთანაც, იმიტომ რომ ნეგატიურ გამოვლენებში თევზების მართველი ნეპტუნი, ეს არის ირაციონალური შიშები და აქედან ამდენ თავი თემა რაც იქნება სექტემბრისთვის უმთავრესი ლაიტმოტივი, ეს არის ისი ჯერა შენ. და რაც ყველაზე მნიშვნელია, რომ მოხდეს ჯერ უნდა დავიჯეროთ და წენის საკითხი, იდეალების საკითხი იქნება ალბათ ყველაზე მთავარი საკითხი მიმდინარე თვის მანძილზე. ეს ეხება არამხოლოდ ესე ვთქვა კონკრეტულად კოლექტორ ადამიანებს, საზოგადოებას, თუმცა ყველაზე მეტი აქცენტი პირდაპირ გეტყვით ამ თემებზე გაკეთდება საზოგადოებაზე, ესე ვთქვა საზოგადოების ერთიანობაზე, წენ ეს
არსებობა და სისტემის გადაწყობაზე, თუმცა ამასთანავე ნებისმიერი ადამიანის ცხოვრებაში 12 ნიშნით დაბადებული ადამიანის ცხოვრებაში ეს პერიოდი მოიტანს აბსოლუტურად ახალ ეტაპს. ახალი ეტაპია გაცნობიერების, საკუთარი ცხოვრების შეცვლის, გადაფასების, მიმართულების შეცვლის, ასევე ბევრთან შეიძლება იყოს შიში, ბევრთან იქნება სეპარაცია აუცილებლობა წარსულთან, რაღაც გაურკვეველი მომავლის და ბუნდოვანების შიშიც, თუმცა გითხრათ, რომ ზუსტად ეს არის თვე პრაქტიკული იდეალისტების, თუ კი ჩვენ ვაცნობიერებთ ჩვენ შესაძლებლობებს, კარგად გვესმის ინსტრუმენტებს ვფლობთ, რამბერ კეტები გვაქვს და ზურგს გვიმაგრებს რწმენა, იმიტომ რომ აქ თავარი პრინციპი არის მომავლის რწმენა და აი ამ რესურსებით, რაც გაგვაჭრია პრაქტიკული გამოცდილების შედეგად, შეგვიძლია ძალიან ძალიან დიდი შედეგები, ძალიან დიდი შედეგები დავდოთ. რა თქმა უნდა, ზოდიაქოს ნიშნების მიხედვით უნდა მიყვე 12-ე ნიშნისთვის ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი თვე იქნება სექტემბერი. პლუს ამას ბევრჯერ მითქვამს ეთერშიც, რომ როდესაც დაბნელების კორიდორი ემთხოვა თვე ეს პლუს მინუს 3-5 დღით ადრე, ასევე 3-5 დღით გვიან, რაღაცა ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენები ხდება. ამიტომ ადამიანს დააკვირდე ნიშნებს, იმიტომ რომ თევზები ეს არის ნიშნები. ყველგან არის სიმბოლური ნიშნები, იმიტომ რომ თევზები ეს არის მითები, ეს არის ხაპრები და ეს არის გარკვეული ნიშნები, იმიტომ რომ სამყარო ძალიან ხშირად ჩვენ გვაძლევს ინფორმაციას ნიშნების სახით. ზოგჯერ ეს შესაძლებელია სიზმრებიც იყოს მაგალითად, იმიტომ რომ ჩვენ გაგვაჩნია, ასე ვთქვათ, ნებისმიერ ადამიანს გააჩნია პრინციპში ეს უმაღლესი მის პრინციპი, როდესაც გარდა ლოგიკისა კიდევ არსებობს რაღაც უფრო მნიშვნელოვანი არხი, რითიც ჩვენ ვიღებთ ხოლმე ინფორმაციას, თავი როგორ დავაკვირდებით ამ ნიშნებს და რამდენად გავაცნობიერებთ, რომ ჩვენ ცხოვრებაში აი რაღაც გარკვეული ნიშნების სახით სამყარო მიმართულებას გვანიშნებს, თითქოს უმაღლესი ძალები გვანიშნებენ მიმართულებას და გვაჩვენებენ გზას, გვინათებენ, ესე ვთქვათ, გზას. რა თქმა უნდა, ვერძის ნიშნით უნდა დავიწყო. ვერძის ნიშნით დაბადებული ადამიანების ცხოვრებაში სრულდება ძალიან მნიშვნელოვანი პერიოდი გამოღვიძების და ზუსტად იმის გაცნობიერების, რა შემიძლია მე, ვინ ვარ მე, ვინ ვარ მე ჩემს ცხოვრებაში, ვინ ვარ მე ჩემს ურთიერთობებში და ძალიან ბევრი ადამიანი, ვინც ვერძის ნიშნით არის დაბადებული, ან თვითონ ჩამოიხსნის საბოლოოდ ნიღაბს და მიხვდება, რომ არ არის საჭირო შეესაბამებოდეს კონკრეტული ადამიანების საზოგადოების სტანდარტებს, ან საბოლოოდ გაარკვევს ძალიან ბევრ ამეს წარსულიდან, ბოლო, ასე ვთქვათ, წელიწადნახევრის მანძილზე რაც ხდებოდა მის თავს, მის ცხოვრებაში, აბსოლუტურად სხვა რეკურსით შეხედავს და გაანალიზებს და ძალიან ბევრი ნეგატიური წარსულის ნეგატიური, ასე ვთქვათ, ბალასტისგან გათავისუფლდება. სექტემბრის დროს უბრალოდ ამას შეუწყობს ხელს ბევრი ადამიანი, ვინც ვერძის ნიშნით არის დაბადებული, გაცილებით უფრო ემპათიური გახდება კონკრეტული ადამიანების მიმართ, იმიტომ რომ სიტუაციას აბსოლუტურად განსხვავებულ ჭილში დაინახავს, ბევრად უფრო ემოციურ და ემპათიურ ჭილში და ძალიან ბევრი ადამიანის ცხოვრებაში, ვინც ვერძის ნიშნით არის დაბადებული, სექტემბერი მოიტანს აუცილებლობას, ბევრად უფრო მეტად მოუფრთხილდეს საკუთარ თავს. ბევრი ვერძი შეიცვლის ალბათ სამუშაო, ასე ვთქვათ, გრაფიკს, თვითონ გადახედავს, მიხვდება, რომ საჭიროა უფრო მეტად დაზეგოს საკუთარი თავი. ძალიან ბევრი ადამიანი, რომელიც ვერძის ნიშნით არის დაბადებული, ასევე შესაძლებელია, ესე ვთქვათ, სარგებლობდეს უკვე, დაიწყოს შეიძლება მაგალითად ისარგებლოს სხვა ადამიანების დახმარებით, შეიძლება იყოს თანაშემწეები, მაგალითად შეიძლება საოჯახო საქმეებსაც ეხებოდეს, სამსახურეობრივ ფაქტორსაც შეიძლება ეხებოდეს, დამატებით, ესე ვთქვათ, ადამიანების დახმარებით შეიძლება ისარგებლო და ეს თქვენ ცხოვრებას შეამსუბუქებს და ავტომატურად იქნება ძალიან ბევრი ადამიანის მოტივატორიც. ამიტომ ბევრი ადამიანის ცხოვრებაში, ვინც ვერძის ნიშნით არის დაბადებული, გადაიხედება პირველ რიგში ცხოვრების წესი, აი ყოველდღიური მიდრეკილებები შეიძლება ესე ითქვას, აი როგორ ცხოვრობთ ყოველდღიურობაში, იმიტომ რომ ამ ყველაფრის ცვლილების აუცილებლობას დგას თქვენს წინაშე და პლუს ამას ეს თქვენს მენტალობას, ცხოვრების წესს, რა თქმა უნდა, როცა იცვლით, უკვე იცვლება მენტალობაც და ენერგეტიკაც, რა თქმა უნდა, იცვლება, ამიტომ ძალიან ბევრთან დადგება ესე კითხვა. ზოგიერთი ამ თემასთან მივა გაცნობიერებულად, ზოგიერთთან ეს შეიძლება იყოს გარემო ფაქტორებიდან გამომდინარე, იმიტომ რომ მოიმატებს დატვირთვა და მიხვდებით, რომ ამ დატვირთვიდან გამომდინარე უნდა რაღაც შეიცვალოს საოცრებად იმისთვის, რომ თქვენი ადამიანური რესურსი ყველაფრისთვის გეყოთ და შესაბამისად შეინარჩუნოთ თქვენთვის დამახასიათებელი ეს ოპტიმიზმი და ენერგიულობა. კურას ნიშნით დაბადებულ ადამიანებს შეეხებათ სექტემბერი, დაგარწმუნებთ იმაში, საბოლოოდ მიგახვედრებთ იმაში, რომ დრო დადგა გამოჩნდეთ.
და დრო დადგა რაღაც პასიური ცხოვრების წესის, ესე ვთქვა, წესიდან გადაინაცვლოთ, გაცნობთ უფრო აქტიურ ცხოვრების წესზე. ეს შეიძლება იყოს კოლაბორაციები, ახალი ადამიანები, ახალი პროექტები. ძალიან ბევრი ადამიანი შესაძლებელია ბოლო წელიწად ნახევრის მანძილზე, ვინც კუროს ნიშნით არის დაბადებული, გარკვეული მიზეზებიდან გამომდინარე. მიზეზები შეიძლება ძალიან ინდივიდუალური იყოს. მოიქცა იზოლაციაში. შეიძლება ეს იყოს ნებაყოფლობითი იზოლაცია, შეიძლება ეს იყოს უბრალოდ გარემოებიდან გამომდინარე ცხოვრების წესის დაპაუზება, ესე ვთქვა, რაღაცა შედარებით უფრო პასიური ცხოვრების წესზე იყავით, ზოგთან შეიძლება ჯანმრთელობა იყოს, ზოგთან ოჯახური მდგომარეობა იყოს და აქედან გამომდინარე შეიძლება ცოტა თავისებურ ნაჭუჭიც კი იყავით, რაღაცა შეიძლება ეს კომფორტიც იყოს, მაგალითად შეიძლება შვილი გეყოლოთ და აქედან გამომდინარე მოგიწიათ რაღაც ეტაპი ცოტა დისტანცირება აქტიური ცხოვრების წესიდან, დრო დადგა ისევ დაუბრუნდეთ აქტიურ ფაზას, გამოჩნდეთ, რაღაც ახალი დაიწყოთ. ძალიან ბევრი ადამიანი ცხოვრებაში, ვინც კურეს ნიშნით არის დაბადებული, დადგება სექტემბერში განსაკუთრებით შეიძლება იყოს ყველაზე გადამწყვეტი ნაბიჯების გადადგმის საკითხი. რაც ხევად ბავშვებს, ბევრი შემთხვევაში შეიძლება ეს იყოს ახალი სიცოცხლის დაბადება, თუ თქვენ ასე ვთქვათ, ასაკით ცოტა უფროსი ბრძანდებით, შეიძლება ამ თვე წამოწიოს თემა შვილებთან დაკავშირებული, უფრო შვილებთან დაკავშირებული, რაღაცასთან შეიძლება ოჯახში შემოტება იყოს და ეს ძალიან მნიშვნელოვანი ადამიანი იქნება თქვენ ცხოვრებაში, იმიტომ რომ ამ დაგვაწეს სექტემბერს მოაქვს ეგრეთ წოდებული კარმული მოვლენები, ამიტომ თუ კი ახალი ადამიანი მოდის თქვენ ცხოვრებაში და თქვენს ოჯახში იბადება მაგალითად შვილიშვილი, ეს ადამიანი თქვენს ცხოვრებას, თქვენს ფასეულობ სისტემას საერთოდ შეცვლის. ასევე ბევრი ადამიანის ცხოვრებაში, ვინც კუროს ნიშნით არის დაბადებული, დგას ძალიან წვავეთ საკითხი მეორე ქორწინების. ვიღაცასთან ეს შეიძლება იყოს ხელახლა დაუჯახება, ვიღაცასთან შეიძლება ასევე განქორწინებაც იყოს. ეს ძალიან ინდივიდუალური საკითხია, თუმცა თუ კი ეს საკითხი დგას თქვენ ცხოვრებაში, ეს იმას ნიშნავს, რომ სამყარო რაღაც ახალი მნიშვნელოვანი ეტაპისკენ გითავისუფლებთ გზას. თუ კი ეს თუნდაც სეპარაცია. ტყუპის ზოდიაქოს ნიშნით დაბადებულ ადამიანებს რაც შეეხება. თქვენ ცხოვრებაში დგას ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპი კარიერული და სტატუსის, ესე ვთქვა, ცვლილების. და ძალიან ბევრი ადამიანი ტყუპის ნიშნით დაბადებული, სავსებით შესაძლებელია, რომ შეიცვლის პროფესიულ სტატუსს, უფრო მეტად თამამი გახდება, უფრო თავდაჯერებული შეიძლება გახდეს, ასევე თქვენ ცხოვრებაში შეიძლება მიდიოდეს პროცესები, რომელიც უკავშირდება საცხოვრებლის შეცვლას. მაგალითად, გადაცხოვრდეთ, გადმოცხოვრდეთ, შეცვალოთ, გაარემონტოთ. აი, რაღაც ძალიან მნიშვნელოვანი თემები იქნება დაკავშირებული საცხოვრებლის, ესე ვთქვათ, ცვლასთან, ოჯახის წევრებთან. ვიღაცასთან შეიძლება ოჯახის წევრების რაოდენობა გაიზარდოს, ვიღაცასთან შეიძლება შემცირდეს, ან რაღაც ცვლილებები იქნება, რომელიც უკავშირდება საცხოვრებელს ასევე და შეიძლება ეს იყოს ასევე საერთო მშენებლობა, მაგალითად, რაღაც თემები, რომელიც საბინაო საკითხებთან იქნება მიღმული. თუმცა ასევე თქვენ მოგიწევთ გარკვეული ბალანსის დაცვა, რომელიც იქნება დაკავშირებული ზუსტად ოჯახურ ვალდებულებებსა და პროფესიულ, ასე ვთქვათ, წინსვლას შორის. და აი აქ უნდა იპოვოთ სწორი, ასე ვთქვათ, ბალანსი და არ უნდა შეგეშინდეთ. Ну, ძალიან ბევრი ადამიანის ცხოვრებაში ასევე ჯგუფის ნიშნით არის დაბადებული, თემები შეეხება პირად რეპუტაციას, პროფესიულ რეპუტაციას. ვიღაც შემთხვევაში შეიძლება დადგეს საკითხი ეჩქოშაც, ვიღაცასთან შეიძლება საჭიროც იყოს ამ რეპუტაციის დაცვა, გააჩნია რა დააგროვეთ, მოდი ასე ვთქვათ, ბოლო წელიწად ნახევრის 18 თვის მანძილზე, იმიტომ რომ ნებისმიერ ადამიანს სექტემბერში აქვს საშუალება გაანალიზოს ზუსტად ბოლო წელიწად ნახევარი 18 თვე, რა ხდებოდა თქვენ ცხოვრებაში, სხვა რა კურსით შეიძლება დაინახოს, ან უბრალოდ მოიმკას ის შედეგები, მოკლედ რა ნაბიჯებიც გადავდგეთ, იმიტომ რომ არ უნდა გავიწყდეს სამყარო კარმის პრინციპით იმართებოდა, რასაც დავთვისავთ, ყოველთვის იმას მიმკითხო. მე მაწყობს. რო ეგ მოვიმკა, რასაც დავთვისავთ. მაგნატი ამ შემთხვევაში თუ კი ჩვენ კარმას არ გვეშინია, მაშინ კარმას არ ეშინია ჩვენი ესე. მე ცოტა დავფიქრდი. ტყუპებზე იყო მე გასწესკაზე რომ მივნებდი. არა, ყველას ეხება. მარტოდ ყოველს არ ეხება, იმიტომ რომ სექტემბერი ძალიან მნიშვნელოვანი კარმული გარდამტეხი თვე არის, ვინ გითხრათ და ბევრი ადამიანის ცხოვრებაში ზუსტად იქნება აი გაცნობიერება, სად მოფრინდავს ჩვენთან ბუმერანგი, კარგი გაგებით ეს და ცუდი გაგებით ეს. კირჩხიბის ზოდიაქოს ნიშნით დაბადებულ ადამიანებს რაც შეეხება, თქვენს ცხოვრებაში დგება საკითხი ორნაირად შეიძლება გათამაშდეს, რა თქმა უნდა. ერთი შეიძლება იყოს მნიშვნელოვანი მოვლენები, რომელიც უკავშირდება ბევრ გადაადგილებას, მოკლევადიან გადაადგილებას, სხვადასხვა მიზეზით შეიძლება თქვენი საქმე, სამუშაო, ცხოვრების წესი დაუკავშირდეს ბევრ გადაადგილებას და სექტემბერი იქნება საკვანძო თვე, რომ აი რაღაც ეს შეთანხმები შედგეს. მეორე მხრივ ეს ყველაფერი ასევე შეიძლება იყოს დაკავშირებული იმასთან, რომ გახდებით ვიღაცის იდეოლოგი, მოტივატორი, მიხვდებით რომ შეიძლება
ადამიანის მოტივირება შეიძლება ასწავლოთ, ასევე შეიძლება ისწავლოთ, იმიტომ რომ კითხებებთან სექტემბერს მოაქვს ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპები, რომელიც უკავშირდება სწავლას, მოკლევადიან გადაადგილებებს. ზოგადად თქვენს ცხოვრებაში იწყება ეტაპი ესეთი მოქნილობის, შეიძლება ითქვას, ბევრი კონტაქტები, ბევრი გადაადგილება, ბევრი ახალი ადამიანი, გადაფილტრა, ასე ვთქვათ, გარემოცვის, რაღაცა შეიძლება საერთოდაც გაიფილტროს ძველი გარემოცვა. ზოგიერთ შემთხვევაში შეიძლება ეს უსიამოვნებებიც იყოს, რაღაც ინტრიგები, ჭორები, მაგალითად თქვენ ზუსტ უკან გაუგებრობები, თუმცა თუ კი ეს დრამა ხდება, ასე კი ეს ყოფილი საჭიროა, იმიტომ რომ კონკრეტული გარემოცვისგან შეიძლება საჭიროა უკვე უნდა გათავისუფლდეთ და რაღაც ახალი, ასე ვთქვათ, გარემოცვა უნდა შეიკრას თქვენს გარშემო, თუმცა თუ კი ახალი გვინდა რომ მოვიდეს, ჯერ ძველი უნდა გათავისუფლდეთ, ძველისგან უნდა გავთავისუფლდეთ და აქედან გამომდინარე შეიძლება ვიღაცას ტკივნეული პროცესი იყოს, მაგრამ ეს საჭიროა, აუცილებელია, მენტალობა გეცვლებათ, ასევე შეხედულებები გეცვლებათ. ადრერაზეც არის საუბრებით, ალბათ ეხა მიხვდებით რომ რო აისაუბროთ ვიღაცასთან, შეიძლება იყოს ძალიან ძალიან გულწრფელი საუბრები, განსაკუთრებით ახლო წრის ადამიანთან, დებთან, ძმებთან, ნათესავებთან და შეიძლება მომისად ზოგიერთ შემთხვევაში შეიძლება იყოს ძალიან მწვავე საუბრებით და საბოლოო დასასრულიც, იმიტომ რომ დაბნელება ამთვის ყველაზე მთავარი წერტილი, ამიტომ სექტემბრის პროგნოზში ყველაზე მეტად ამის ვითვალისწინებ და თევზები, ეს არის ზოდიაქოს ბოლო ნიშანი და ეს არის გავთავისუფთი და დავასრულე ერთის მხრივ. და მეორეს მხრივ შეიძლება იყოს გავთავისუფთი წარსული წყენებისგან და რაღაც ახალი და უფრო ნიშოვნის დავიწყე. პრინციპში ესეც შეიძლება გათამაშდეს ბევრი ადამიანის ცხოვრებაში. ლომის ნიშნით დაბადებულ ადამიანებს ეს შეიძლება. სექტემბერს თქვენ ცხოვრებაში მოაქვს პირდაპირ თუ გადატანით მნიშვნელობით ტრანსფორმაცია. ძალიან ბევრი ადამიანი, ვინც ლომის ნიშნით არის დაბადებული, სულიერადაც კი შეება გაშიშვლდეს, მოდი ესე ვთქვათ, ემოციურ სიშიშვლეს მოგიტანთ. შეიძლება ეს იყოს თქვენ შემთხვევაში ერთის მხრივ აბსოლუტური გულწრფელობა, ემოციური გულწრფელობა, რაც ზაქამდე არ წახვიდოდით, შეიძლება ახლა გადადგათ ეს ნაბიჯები და იყოთ აბსოლუტურად გულწრფელი ემოციურად ურთიერთობებში, თუ სამსახურებრივ ურთიერთობებში, იგივე პრეტენზიების კუთხითაც, მაგალითად გრძნობების გამოხატვის კუთხითაც, სულ ვარიანტში შეიძლება იყოს ძალიან დიდი ხნის მანძილზე ნაშენი რაღაც საფასადო იმიჯი, რომლის უკანაც დიდი ხანია შეიძლება ასე ვთქვათ, ჭყალებში ვთქვათ, იმალებით ან თავსაფარებით, მაგალითად არ გინდა თვალი გაუსწოროთ რაღაც რეალობას და შეიძლება იყოს უბრალოდ გულწრფელობის პიკი, როდესაც გარემო მოვიდა გამომდინარე შეიძლება მოგიციოთ, რომ ემოციურად გაშიშვლდეთ, ან ადამიანებმა დაინახონ, ადამიანებმა შეიძლება დაინახონ, რომ თქვენ არც ისეთი დაუმარცხებელი და ასე ვთქვათ, შეუვალი ხართ, ამაში ცუდი ნამდვილად არაფერი არ არის, მინდა გითხრათ. ასევე თქვენ ცხოვრებაში დგება გარდამტეხი მომენტი, რომელიც იქნება დაკავშირებული ფინანსურ საკითხებთან, ბევრთან, ეს არის მემკვიდრეობა, საერთო ქონება, საერთო ფული, რაღაც საბიუჯეტო სახსრები, რომელიც შეიძლება მწვავეთაც იდგეს, ვიღაც შემთხვევაში შეიძლება გაურკვევლობებიც იყოს, მაგალითად, თუმცა ეს ყველაფერი არ ხდება შემთხვევით. ბევრთან შესაძლებელია ასევე გათამაშდეს სექტემბრის თვე, როგორც ყველანაირი ტიპის ფინანსური ვალდებულების და ვალების დახურვა, და ბევრმა შეიძლება აბსოლუტურად დახუროს რაღაც ძველი წარსულის პრობლემები, რომელიც უკავშირდება ზუსტად საერთო ფულს, ვალდებულებების ქონებას, მაგრამ ვიღაც შემთხვევაში შეიძლება დაიწყოს ახალი საკმაოდ ხანგრძლივი ეტაპი საერთო ფინანსური ვალდებულების ვიღაცასთან, შეიძლება ის იყოს საერთო მშენებლობა, მაგალითად ბიზნესი. ერთადერთი, რასაც გირჩევთ, თუ ლომის ნიშნით ხართ დაბადებული, აუცილებლად მიაქციეთ ყურადღება იმას, რომ რას ამ თვეში დაიწყებთ, თუ ეს არის საერთო ბიზნესი, საერთო მშენებლობა, მაგალითად რაღაც რაც ეხება, ასე ვთქვათ, ფულს, ქონებას, მემკვიდრეობას, ეს ყველაფერი არ იქნება ერთდღიანი და ორდღიანი პროცესი, ეს იქნება ძალიან ხანგრძლივი პროცესი და თქვენ ამისთვის უნდა იყოს მზად. შეიძლება ამან მოგიტანოთ საოცრად კარგი შედეგები, შეიძლება გააჩნია როგორ გადადგამთ ამბიჯებს, შეიძლება მოგიტანოთ ძალიან ბევრი გაუგებრობების და წყენებიც, ეს უკვე თქვენზე არის დამოკიდებული. ასევე გირჩევთ მაქსიმალური ყურადღება მიაქციოთ სექტემბრის შუა პერიოდში ჯანმრთელობას, არ გადაწყვეტ საკუთარი თავი, იმიტომ რომ ლომის ნიშნით დაავადებულ ადამიანთან კიდევ ერთი ფაქტორი, ეს არის მოუფრთხილდეთ საკუთარ ფიზიკურ სხეულს და ადამიანურ რესურსს, რომელიც შესაძლებელია ემოციური გადაძაბვის შედეგად ფიქსეა უკვე და უკვე საჭიროებს რომ მიაქციოთ ამ ყველაფერს ყურადღება. ქალწულის ნიშნით დაავადებულ ადამიანთან ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ფაქტობრივად მინდა გითხრათ, რომ ორი ზოდიაქოს ნიშანი ყველაზე მეტად იგრძნობს სექტემბრის ამ პირველ წერტილს დაბნელებს, რომ ეს ჯერ არ ყოფილა პირველად ხდება თევზების ნიშანში და ქალწულისთვის ეს არის მისი მოპირისპირე მხარე, ეს არის მისი პარტნიორული, ასე ვთქვათ, ნიშანი, თევზები მისი პარტნიორული ნიშანია და ძალიან ბევრი ადამიანის ცხოვრებაში ქალწულის ნიშნით დაბადებული შემთხვევაში იწყება კარდინალურად მნიშვნელოვანი 18-თვიანი ციკლი, რომლის აი პირველი, ასე ვთქვათ, აკორდი, ზუსტად პირველი პორტალი იქნება სექტემბრის თვე, სექტემბრის თვიდან მოყოლებული თქვენ დაიწყებთ იმის გაცნობიერებას, რა გეშლებოდათ ურთიერთობებში, ყველანაირი ტიპის ურთიერთობებს ეხება ეს, პარტნიორული ურთიერთობები არ არის მხოლოდ სასიყვარულო
პარლამენტური ურთიერთობები, ეს არის ბიზნეს პარტნიორული, ეს არის თქვენი ღია თუ ფარული მტრები. ამიტომ თუ კი გარკვეული პრობლემები დაგროვდა თქვენ ცხოვრებაში, მაშინ თქვენი ესე ვთქვათ ღია და ფარული მტრები შეიძლება გააქტიურდნენ და უნდა იყოთ ზათ ამისთვის. ასევე თქვენ შეიძლება მოგიწიოთ მიღების ჩამოხსნა ურთიერთობებში. შეიძლება ეს იყოს გულწრფელობაც და საოცარ შედეგებს დადებთ. მინდა გითხრათ თუ კი ესთებით იყოთ გულწრფელი და გაითვალისწინოთ თქვენგან განსხვავებული ადამიანის პოზიციებიც, უფრო მეტად შეხედოთ გულწრფელი ემოციებით შეხედოთ თქვენს პარტნიორულ ურთიერთობებს. ამასთანავე აქვე გირჩევთ იმას, რომ გავლოთ პარალელი რა ხდებოდა თქვენს ცხოვრებაში ურთიერთობების კუთხით 2015 წელს, 15-16 წლებში, იმიტომ რომ ამის აბსოლუტურად საპირისპირო ეტაპი იწყება თქვენთვის პარტნიორული ურთიერთობების კუთხით და შესაბამისად საშუალება გეძლევათ ძალიან ეფექტური მყარნიადაგზე დაფუძნებული ურთიერთობები აშენოთ, ან გადახედოთ ურთიერთობებს, რაღაც დაასრულოთ და დაიწყოთ აბსოლუტურად ახალი, იმიტომ რომ ქალწულისთვის ერთ-ერთი ესეთი მნიშვნელოვანი პერიოდია, რომელიც ან გაამყარებს მის პარტნიორულ ურთიერთობებს, ყველა სახის ურთიერთობებს, ან ჩამოშლის, მაგრამ ამ მოსუფთავებულ ნიადაგზე აბსოლუტურად ახალი მე აღმოცენდეს უნდა, ანუ თქვენი თავი უნდა დაინახოთ სხვა ადამიანების პრიზმიდან. ან ფაქტობრივად ცალკეს ჩაგახედებენ ადამიანები და ამიტომ აუცილებლად აუცილებლად უნდა გაითვალისწინოთ ეს და უნდა იყოთ მზად ამისთვის, მეტყვი რომ ბევრი ადამიანი ქალწულის ნიშნი დაბადებული, ცხოვრების წესით დაწყებული, ოჯახური მდგომარეობით დამთავრებული, ძალიან ბევრ რამე შეცვლის, ან მოუწევს რომ შეცვალოს და მოუწევს რომ გააცნობიეროს. რა შეიძლება სასწორის ნიშნით დაბადებულ ადამიანებს ალბათ აკვირდებით კიდეც ბოლო წელიწადნახევრის მანძილზე, რომ აუცილებელია შეცვალოთ, მავნეჩვეობისგან გათავისუფლდეთ, ყოველდღიური ცხოვრების წესი უნდა შეცვალოთ, რაღაც გრაფიკი უნდა შეცვალოთ და ეს საბოლოო წერტილია, რომელიც მიგახოთრებთ იმას, რომ საკუთარ თავს უფრო მეტად უნდა გაუფრთხილდეთ, ბევრად უფრო მეტად უნდა გაუფრთხილდეთ. თქვენ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპია სამსახურეობრივი გრაფიკის შეცვლის, ყოველდღიური რიტმის შეცვლის, კვების რიტმის შეცვლის, შეიძლება უფრო მეტი ზრუნვა დაიწყოთ საკუთარ თავზე, ძალიან კარგია ვარჯიში. აი თუ კი მაგალითად სექტემბრის 18 რიცხვიდან მოყოლებული ორი კვირის მანძილზე გადაწყვეტთ, რომ შეცვალოთ ცხოვრების წესი, შეიძლება ეს იყოს ჯანსაღი ცხოვრების წესი, დიეტა, ფიზიკური სხეულის კორექცია, ორი კვირის მანძილზე თუ კი თქვენ ამ წესს მიყვებით, ეს გამყარდება უკვე თქვენ შემთხვევაში, იმიტომ რომ დაბნელებები ლუპასავით მოქმედებს და ამ პერიოდში ასე ჩაუშვებთ ეს ყოლაფერი, მე შეიძლება ძალიან ესე ვთქვათ დიდი ხნის მანძილზე ფორმირება მოხდეს, შეიძლება თუნდაც როგორც ცხოვრების წესი ან მოვლენები, ამიტომ ღირს ამ ყოლაფერზე დაფიქრება. ეგრე გამომდინარე ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპია სასწორის ნიშნით დაბადებულების შემთხვევაში და ბევრთან შეიძლება ეს იყოს საბოლოო გამოჯანმრთელებაც, აი ძიმე პერიოდის მერე საბოლოო შეიძლება გამოჯანმრთელდეთ, ოღონ ცხოვრების წესიც რა თქმა უნდა თქვენი შეიცვლება აქედან გამომდინარე. ძირფასი მორიელები. მორიელის ნიშნით დაბადებულ ადამიანებთან სექტემბრის თვე მოიტანს ძალიან მნიშვნელოვან კარდინალურ პერიპეტიებს, რომელიც იქნება დაკავშირებული პირად პარტნიორულ ურთიერთობებთან. ძირითადად ეს ეხება უფრო ფლირტ ურთიერთობებს, თუ კი თქვენ ამ დასამალი გაქვთ. მზად იყავით იმისთვის, რომ ყველაფერი ამოყვინთავს, ესე ვთქვათ, ზემოთ და არც თუ სასიამოვნო კუთხით, შეიძლება ეს შეეხოს თქვენს რეპუტაციას, იმიჯს მაგალითად, გაუცებად მოგიწევთ სახელი დაარქვათ იმ ურთიერთობებს, რომელსაც იმყოფებით, იმიტომ რომ თქვენ შემთხვევაში ძალიან მწვავედ დადგება საკითხი რაღაცეებს სახელი და დაერქვას ურთიერთობებს უნდა დაერქვას სახელი ან გადაერქვას უნდა შეიძლება მაგალითად. ამიტომ ეს არ იქნება მარტივი პროცესი, თუმცა საბოლოო ჯამში თქვენ მიხვალთ უკვე რაღაც მნიშვნელოვან გადაწყვეტილებამდე, სხვა შორის 20-22 ნოემბრამდე საშუალება გაქვთ იყოთ მოწოდების სიმაღლეზე და ყველაფერს ძალიან ყოჩაღად გართოთ თავი, თუ კი რა თქმა უნდა მოინდომებს და სირაქლემესავით თავს ქუშაში ერთდამალავთ მოკლედ, იმიტომ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია ამ ეტაპზე. მორიელების შემთხვევაში ბევრთან ეს იქნება აბსოლუტურად ახალი ეტაპი შემოქმედებითი კრეატიული პროექტების, თუ თქვენ გასართობ ინდუსტრიაში ბრძანდებით საოცარ პროექტები შეგიძლიათ ჩაუშვათ, იმიტომ რომ ყველა იმ ადამიანს ვინც ხელოვანია მუსიკასთან, ვისაც აქ შეხება აი რაღაც უფრო მასშტაბურ ესე ვთქვათ სანახაობრივ სფეროსთან, ვისაც გაქვთ შეხება საოცრად კარგი პერიოდი, თუ მორიელი ხართ, ეს არის უკვე თქვენი თავის როგორც პერსონალური ბრენდის პოზიციონირება და ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპი და ისეთი გრანდიოზული შედეგები შეიძლება მოიტანოს ამ ყოველფერმა. ამიტომ ნუ შეგეშინდებათ ესე ვთქვათ გამოხვიდეთ სცენაზე, ეს კარგი ვარიანტია, შეიძლება ეხებოდეს მორიელებს, ეს არის საზოგადოების წინაშე წარდგომა, მაგალითად საკუთარი ტალანტების დემონსტრირება, საოცრად კარგი ეტაპი გეწყვეტთ და სექტემბერი აი პირველი ჩანასახია ამ კუთხით. შვილდოსნები, სექტემბრის
თვეში მიხვდებიან სად არის მათი ადგილი ცხოვრებაში, სად გზობენ თავს კომფორტულად და ვინ არის მათთვის ის ემოციური საყვენი, ვინც ის ადამიანები, მოდი ესე გეტყვით, ვისთანაც თავს გზობენ, როგორც შეება სამსახურსაც უკავშირდებოდეს, იმიტომ რომ სექტემბერის საბოლოოდ გამოკვეთს იმ ფაქტორს, ვინ არიან თქვენები, თქვენიანები ვინ არიან, მართლა თქვენიანები ვინ არიან და ვინ არიან ადამიანები, ვისაც უბრალოდ საფასადოდ კონტაქტები და უბრალოდ ურთიერთობა საფასადოა და საბოლოო ჯამში შეიძლება მოხდეს ამ ურთიერთობების განვლება ბევრ ადამიანთან, ვინც მშვილდოსნის ნიშნით არის დაბადებული, საკითხები, რომელიც უკავშირდება ერთ-ერთ მშობელს, განსაკუთრებით დედას, ოჯახის წევრს, მამას ან დედას მოითხოვს ძალიან მნიშვნელოვან ყურადღებას, ეს შეიძლება იყოს ურთიერთობის დალაგებაც, რაღაც ახალი ეტაპი ამ ურთიერთობაში, შეიძლება თქვენი დახმარება დაჭირდეთ თქვენი მშობლებს, უნდაც ვიღაცას სეპარაციაც იყოს, შეიძლება გადაცხოვრებაც იყოს, შეიძლება უცხოეთის ფაქტორი, ვიღაც ბრუნდება უცხოეთთან, ვიღაც მიდის, ემიგრირდება, ანუ ემიგრაციის თემა წამიწევს წინ მშვილდოსნების შემთხვევაში, თუმცა ყველაზე მნიშვნელოვანი მაინც არის გააცნობიერებთ მიმდინარე თვის მანძილზე და გააცნობიერებთ ვისთან ერთად, ვისთან ურთიერთობაში გზნობთ თავს როგორც სახლში და ამ ადამიანებს მოუფრთხილდებით და უფრო მეტად დაიწყებთ მათ დაფასებას. რაც შეეხება ძვირფას თხისკებს, თქვენ ცხოვრებაში იწყება პერიოდი სწავლის, სწავლა პრაქტიკას. ძალიან ბევრი ადამიანის ცხოვრებაში ეს შეიძლება იყოს უცხოენის სწავლა, მაგალითად პრაქტიკაზე რაღაცის შესწავლა, აპარატურის მართვა. შეიძლება შეცვალოთ გაჯეტები, შეიძლება შეცვალოთ ავტომობილი, დადგეს შეიძლება უბრალოდ დღის წესრიგში საკითხი, რომ რაღაც უნდა შეიცვალოს, მაგალითად გაჯეტებში, ავტომობილში, ეს მშვენი თემა იქნება, იმიტომ რომ ძირითად შემთხვევაში რა ეტაპიც ახლა იწყება თქვენ ცხოვრებაში, ეს შეიძლება იყოს პრაქტიკაზე მიღებული ცოდნა, რომელიც საოცარი შედეგების დადებაში დაგეხმარება უკვე დაახლოებით 2026 წლიდან, როცა თქვენთან კარიერულად ყველაზე კარგად გამოიკვეთება ეტაპი, რამდენად შეგძლიათ თქვენს პროფესიაში საკუთარი თავის ინდივიდუალურად პოზიციონირება. ამ ეტაპზე თქვენ თითქოს რაღაცას ეძებთ ჯერ კიდევ და არ არის თვათ კონტურები გამოკვეთილი, სათხართ, ვისთან ერთად ხართ, რასაპირებთ, რა გზაზე გახართ და ეს პერიოდი დაგანახებს გზას, რა უნდა ისწავლოთ პრაქტიკაზე, რა ესე თქვა თვისებები გჭირდებათ გამომუშაოთ. კონტინგენტი ასევე ადამიანები ვისთან ერთად გინდათ რომ საქმე აკეთოთ, აი ეს პერიოდი იწყება ამ ყოლაფრით, რომ აი ამ ყოლაფრის გადაფასება მიდის. ასევე შეიძლება თქვენი გარემოცოც სავარაუდოდ გადააწყობთ, გადააფასებთ, ვიღაცებთან ურთიერთობები გაწყდება, ახალი მეგობრები მოვლენ თქვენ ცხოვრებაში, ძველებთან შეიძლება მოხდეს სეპარაცია, არ შეგეშინდეთ, ვინც მიდის, რაც მიდის, უნდა გაუშვოთ. ცხოვრების ამ ეტაპზე ეს აუცილებელი და მნიშვნელოვანი ნიშანია, რომ ეს არის დამესრულებელი ნიშანი, კიდევ ერთხელ ვამბობ 18 სექტემბერს ჩვენ ტიპის დაბნელებაც რა წერტილიც გვიწევს, ამიტომ თუ კი რამე მიდის ჩვენი ცხოვრებიდან, უნდა გაუშვოთ და საბოლოოდ გავთავისუფლდეთ ყველაფრისგან და აქედან გამომდინარე ხის რქებთან ეს განსაკუთრებით ნიშანია. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი საკითხები უნდა იყოს დაკავშირებული თქვენს დედმამიშვილებთან, შეიძლება მაცხოვრებაში მოხდეს რაღაც მნიშვნელოვანი რომელიც თქვენს საისახება, თქვენ და ემოციურად, ასევე თქვენს ურთიერთობებში იქნება მნიშვნელოვანი პერიპეტიები, რომელიც ასევე არის კარმული და ეს არ ხდება შემთხვევით. ეს იმისთვის ხდება, რომ ან დასკვნები გამოიტანოთ, ან მათ მიმართ დამოკიდებულებები შეცვალოთ, აქედან გამომდინარე მზად იყავით ესეთი მოვლენებისთვის. მერწყულის ნიშნით დაბადებულ ადამიანებს აბსოლუტურად ეცვლებათ ფასეულობათა სისტემა. თქვენი სურვილები და მოთხოვნები საერთოდ შეიცვლება და მიხვდებით, რომ ადრე რაც ბედნიერებას განჭებდათ, ახლა აღარ განჭებთ, ან პირიქით. ასევე თქვენი თავის უფრო მეტად დაფასებას დაიწყებთ, შეიძლება გაცილებით უფრო თამამიც გახდეთ, მაგრამ თქვენ შემთხვევაში ასევე შეიცვლება პერიპეტიები და მიმართულება ყოველდღიური გამომუშავების სფეროს, იმიტომ რომ ვიღაცამ შეიძლება მეწყულის ნიშნით დაბადებულმა დაიწყოს აბსოლუტურად ახალი ეტაპი გამომუშავების კუთხით და ჰობი აქცია შეიძლება საქმიანობად. ანუ პირველი პრიორიტეტი მაინც იქნება ის, რასაც ვაკეთებ, სიამოვნებს თუ არა, რას მაძლევს კი არა, სიამოვნებას მაინჭებს თუ არა, თავს დაფასებულად ვგრძნობ თუ არა და ბევრი ადამიანი მეწყულის ნიშნით დაბადებული დააყენებს ალბათ ამ საკითხს ყოველდღიურ ცხოვრებაში, მოსწონს თუ არა რასაც აკეთებს, ის ვალდებულებები და ხომ არ აკეთებს ამას ან ნაძალადებად, ან იმისთვის რომ პატივისცემენ, ან ხომ არ ეშინია იმის რომ განსჯიან. ამიტომ ყველაზე მთავარი პრინციპი აქ იქნება ის, რომ მე ვაფასებ ჩემ თავს, ფასეულობათა სისტემების ცვლილება მოდის და სექტემბრის თვე ყველაზე მეტად დაგარწმუნებთ ამაში, რომ დრო დადგა საკუთარ თავს დაადოთ ფასიტრალებში ვიტყვი. და თევზების ნიშნი დაბადებულ ადამიანებს არ შეხება. თქვენ ხართ ყველაზე მთავარი მოთამაშე ამერიდან, ყველაზე მთავარი ამბები არის თქვენ ცხოვრებაში. ეს კარდინალური და ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილებების პერიოდია. ახლა იწყება ყველაფერი. მინდა გითხრათ ეს
ახლა დასაწყისია ფაქტობრივად, მოიმზადეთ, ღვედი შეიკარით. თქვენ მიხვდებით, რა შეგიძლიათ რეალურად სამყარო გაჩვენებთ, აი რაზე ხართ რეალურად წამსვლელი, რისი შემძლები ხართ და საოცრად გაოცებულიც კი შეიძლება აღმოჩნდეთ, ისეთ რესურსებს აღმოაჩენთ. საკუთარ თავში ბევრი შეიცვლის ცხოვრების წესს, იმიჯს, ბევრი ადამიანი დაოჯახდება, ბევრი ადამიანი შეიძლება განქორწინდეს, უბრალოდ თევზებთან მიდის კარდინალური ცვლილება ცხოვრების წესის, გარემოებების ხედვების ზოგადად ადამიანებში, ესე ვთქვათ, დამოკიდებულებების შეგეცვლებათ ადამიანებთან, ვიღაც დაიწყებს საუბარს, ვიღაც დაიწყებს ამბიციების მეტად დაფიქსირებას, ვიღაც პირიქით შეამცირებს ამბიციებს და მოსმენას უფრო მეტად ისწავლის, ამიტომ თევზები ყველაზე მნიშვნელოვანი, პრინციპში თევზები და ქალწულები სექტემბრის თვიდან მოყოლებული ძალიან მნიშვნელოვან ახალ ეტაპს იწყებენ, თუმცა ზოგადად მე ვიტყოდი, რომ სექტემბრის თვე ნაინც კოლექტიურ ენერგიებზე მუშაობს. მინდა გითხრათ, ეს არის პერიოდი, როდესაც იწყება თამაშის წესების გარეშე. ეს ეტაპი მოდის. როგორი შესაფერისია ამ სექტემბრის თვეში თამაშის წესების გარეშე? აუცილებლად უნდაველოდოთ სიტუაციებს, სადაც ძალიან ბევრ ასპექტში ხდება თამაშის წესების გარეშე. და მხოლოდ იდეალისტური რწმენა, ოღონდ კიდევ ერთხელ ვიტყვი, ეს არის ეტაპი პრაქტიკული იდეალისტების. ეს არ არის მხოლოდ შიშველი რწმენა აბსოლუტურად გაუაზრებელ ნიადაგზე, ეს არის ზუსტად ის, რომ ჩვენ ვართ პრაქტიკული იდეალისტები, ჩვენ ვიცით რა რესურსი გვაქვს, ჩვენ ფლობთ ინსტრუმენტებს, იმიტომ რომ ამ ეტაპზე ყველას ღერძი სამუშაობა ქალწული თევზების. აქამდე ვერძი და სასწორი იყო. სადაც მიდიოდა ადამიანის დაჯგუფება, ჯერ დასრულებულა ბოლომდე ეს მარჩი დასრულდება. ანუ ვინ არის ჩემ ხანეთაც და ვინ ჩემ წინააღმდეგ, ასეთი პრინციპი ენერგიების ესე მუშაობდა. აი ახლა იწყება ასეთი პრინციპი, რომ რა ინსტრუმენტები მაქვს პრაქტიკაზე, რა გამოცდილება მაქვს და რისი მჯერა მე, რომ აი ამ ყოლაფრით რაღაცა დიდ ბიზნესს. მე საერთოდ მიდიოდი ისე და რასაც უკავშირებ მე ამ რასაც ჩვენ საუბრობ იმას ყველაფერს არჩევნებამდე პერიოდს უკავშირებ და შეზრდამზე და პარტიებზე და ხო, თარგმნი პოლიტიკა. ინტერ კოლექტიურ ენერგია. ძალიან კარგია, მომწონს ფათაშორის ხარ ვფიქრობ, რასაც სოფია მომწ ეგრეთ ეგეთი ენერგიები თუ აწესთ ყველაფერს. ხო, მაგრამ ალბათ დაგვაიწეს, რომ ეს ბრძოლა წესების გარეშე როგორ თავდება? ჩვენი წმენის მიხედვით, ჩვენი იდეალების მიხედვით გადაწყვეტა ყველაფერი. რამდენად ძლიერია ადამიანის წმენა, იმიტომ რომ როდესაც ადამიანს წამს და იდეალისტურად ისმის, ხო? და როდესაც თილობს, რომ შინაგანის სინდისის მიხედვით იმოქმედას, ხვდებით, განსჯის გარეშე და შინაგან თავის მთავარ ცენზორს სინდის მიყვება, იქ ესე ვთქვათ, ძალიან სუბუქია მეხთით, ხო, ადამიანი და როგორც ბიბლიაშია, წალზე შეიძლება გაიარო, როდესაც რწმენა გაქვს და არ შეგეჩინება. ყველაფერია შესაძლებელი თუ გჯერა. კი. აი ეს პერიოდი მოდის. რისი გჯერა ჩვენ? იმიტომ რომ ჯერ უნდა დავიჯეროთ, რომ მოხდეს. მაგრამ ბევრთან იქნება შიში, დამიჯერეთ. ბევრთან იქნება გაურკვეველი მომავლის მელოდინი, იმიტომ რომ აი ხანდელი ეს 18 სექტემბრის დაბნელების პირველი წერტილი აქტივებს ნეპტუნს, პლანეტა ნეპტუნს და ნეპტუნი არის შიში. რეალობის წინაშე. Ну, шиши, фактически реалობის წინაშე, რომ შეიძლება ძალიან სუდი, როცა გეშინია, რომ სუდი მხარე შეიძლება გვაქვს. თავარია, რომ შიშმა რაღაცნაირად ტოტალურად არ მოიცვა შენი გონება და მე ამან არ განაპირობო შენი გონება. რომ ადამიანს არაფერი არ ძირავს, აი თუნდაც როდესაც სურავთ ჩვენ ვინც სურავთ, ახლა გაეცოდინებათ, მე ხანს დავიწყე სურვა და ძალიან საინტერესო პროცესის გარდა. კი, რომ სურვა ნეპტუნია, თევზების ენერგია და ჩვენ არ ვიძირებით წყალში, თუ არ გვეშინია. ანუ ადამიანს რაც ძირავს, რაც აიძულებს ცუდ გზაზე დადგეს, ეს არის შიში და ცუდი ენერგიები რა, ანუ ენერგეტიკულად აბრაზი, აგრესია, შიში უპერსპექტივობის განცდა და გზა ყოველს არსებობს და რეალურად სამყაროს ჩვენი ესმის კიდეს და უსაფრთხოდაც ვართ რა, თუ შინაგანაც წონასწორობაში ვართ, არ ვიძირებით და ამიტომ უნდა დავინახოთ პერსპექტივები, მაშინაც კი თუ გქონია რომ ეს პერსპექტივები არ არის, დამიჯერეთ, არის, ჩვენ ვერ ხედავთ, თევზები არის, უბრალოდ დაინახე იქ სადაც არ ჩანს. ძალიან კარგი, ახლა შიშზე და თევზებზე ერთად გამახსენდა ის აკვარიუმით მოძრავი კაცი. ხო, აი ეს არის ტოტალური შიში. ზოგიერთი ადამიანი საკუთარი შიშების ტოტალურ ფობიაში აღმოჩნდება, მართლაც, იმიტომ რომ თევზები არის ძალიან სერიოზული პანიკური შემოტევები და ირაციონალური შიშები და კოლექტიური შიშებიც არის, მინდა გითხრათ, ერთი და ორი ადამიანი შიში არ არის, ამიტომ ორი უკიდურესობა იქნება. რწმენა, უკიდურესი, ესე ვთქვათ, იდეალების და შიში.
გაულკაული მომავლის შეში. ის არის მაგარი უკიდურე, ორი უკიდურესობა ძალიან კარგი არჩევანია. ჩვენ ვიცით საერთო მხარეს და დავდგებით და შეშის მხარეს ვინ სდგას. ეგეც ჩანს და შესაბამისად ყველაფერი არის, ყველაფერი რა ზეთოცნებობ, რომ მომხარეს არის, სადაც არის შენი შეში, ესე რომ თავი არის შეში თვალი გაუსწოროთ, როგორც ხოს ისე არ წვიმს ხოვრობაში ხო, ეს სიტყვები გიყვარს შენ და კარგია, ბერში რა გამბობ ხოლმე მე ვიცი.